საქართველოს მომავალ კვირას კონგრესის დელეგაცია ეწევა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ინფორმაციით დელეგაცია საქართველოში სენატორების ჯინ შაჰინის ხელმძღვანელობით და რობ პორტმანის მონაწილეობით ჩამოვა. კონგრესის დელეგაციის ვიზიტის მიზანია გააჟღეროს ორპარტიული გზავნილი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ქართველ ხალხს მხარში უდგას ქვეყნის დემოკრატიის გასაძლიერებლად. საელჩოს ინფორმაციით ვიზიტის დროს სენატორები შეხვდებიან საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს, ოპოზიციური პარტიების ლიდერებს და სამოქალაქო საზოგადოების წევრებს.